გამარჯობა ძვირფასებო, მოგესალმებით, როგორ ხართ, რა შვრებით? აბა მოდით, ეხლა ავირჩიოთ ქეიქები. რა ლამაზად გამოიყურება, თუმცა მე პირადად მარწვის ქეიქები არ მიყვარს. ლამაზად გამოიყურება, მარტო მაგიტომ მექვს ესე, თორე ისე არ მიყვარს. შემდეგ აი მეც დღეს ძალიან ლამაზად გამოვიყურები, ესეთი ძალიან ლამაზი მაცვია მაისური. ნაპოლეონი ძალიან მიყვარს პირველზე. პირველზე. ჩიზქეიქები ნაკლებად. მეცხრეზე ალბათ არ მიყვარს. ეს არის რაღაცა გახეხილი ნამცხვარი პეროგი ტორტი, რაღაცა ტორტი არ არის, უფრო პეროგია. ნუ ისე რა, კაი, მეშვიდეზე. შემდეგ შოკოლადები ადს სიმპათიურად გამოიყურება, მოდით იყოს მეოთხეზე. რა ლამაზია, მეორეზე რაღაცა ძალიან ლამაზი შოკოლადის კრემი ადევს ზემოდან მეორეზე. ესეც ლამაზად გამოიყურება, შიგ რა ადევს, აქაც მარწყვები დევს, მაგრამ ლამაზად გამოიყურება, მიუხედავად იმისა, რომ არ მიყვარს მარწყვი ნამცხვარში. თეთრი რა არის, აი თეთრი შიგ თავსით ნაკლებად მიყვარს. მერვეზე. ეხა დარჩა მესამე და მეათე. აი ზემოდან რო აყრია ხოლმე ფერადი რაღაცები, რაღაცები, ეგენი არ მიყვარს. და ეს მეათეზე იქნება, მესამეზე დარჩა. ეს მთვრალი ალუბალი როგორ მიყვარს. ძალიან გემრიელია და ძალიან მომეწონა. 500 ლაიკი, კომენტარი და გამიზიარე. აბა შენიცი. მეორე ნაწილი აუცილებლად გვინდა დროებით.